aprilis archevnebi, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები ჩვენი ქვეყნისთვის, ისევე როგორც ჩვენი ინსტიტუციისთვის, საარჩევნო ადმინისტრაციისთვის. იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ ამ არჩევნებზე პირველად გამოვიყენეთ ასე ფართო მასშტაბით საარჩევნო ელექტრონული აპარატები, რომელთა გამოყენება, როგორც ჩვენი შეფასებით, ასევე 12 ქვეყნის საარჩევნო ადმინისტრაციის დამკვირვებელთა შეფასებით წარმატებით განხორციელდა. Ამომრჩეველთა აქტივობა და ის ფაქტი, რომ პროცესი წარიმართა ფაქტობრივად ხარვეზების გარეშე, ადასტურებს, რომ საარჩევნო ადმინისტრაციამ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად გაუწია ორგანიზება არჩევნებს. აქვე აღვნიშნავ, რომ ჩვენთან ერთად ამ პროცესის წარმატებით განხორციელებაში განსაკუთრებული წვლილი შეიტანეს, როგორც ამომრჩევლებმა, ისე იმ ადგილობრივმა და საერთაშორისო ორგანიზაციებმა, რომლებიც აქტიურად იყვნენ საარჩევნო პროცესებში ჩართული.